წმინდა მამა გაბრიელი აღმსარებელი და სალოსის ნეშტი ახლა მცხეთის დედათა მონასტერშია დაბრძანებული. წმინდანად შერაცხული არქიმანდრიტის გარდაცვალებიდან 19 წელი გავიდა. Პირველად ბოლო ათწლეულების განმავლობაში თქვენ პირველად ნახავთ მამა გაბრიელის მოღვაწეობის ფრაგმენტებს. Ეს კადრები გარდაცვალებამდე 1 წლით ადრე არის გადაღებული. ლუსკუმადან რამდენიმე მეტრში სწორედ აი აქ საკურთხეველთან იმ დღეს მამა გაბრიელისთვის ქალთა ანსამბლი საჩინო გალობდა. Ეს კადრები 1994 წელს არის გადაღებული. Მაშინ მცხეთის დედათა მონასტერში ანსამ საჩინოს გალობას ამერიკელი ფოლკლორისტი იწერდა და ყველაფერს კამერით იღებდა. გალობის ხმაზე ტაძარში მამა გაბრიელი შევიდა. ოპერატორის მიერ გადაღებული მასალა 15 წუთიანია და კადრებში კარგად ჩანს სალოსი ბერის ხასიათი. Ოცისლის შემდეგ ჯგუფი საჩინო ჩვენი თხოვნით ცხეთის ტაძარში ისევ იგივე ადგილას გამოს. კალბატონი მარინე ბაბლუანი იხსენებს მომენტს, როცა მას სასულიერო პირმა გალობის გადაღების კურთხევა მისცა. ჩვენ 20 წელი ველოდით ამ კადრებს. მე ბედნიერი ვარ, რომ კვლავ დღეს დგევარ სამთავროს დედათა მონასტერში, მამა გაბრიელის ლუსკუმასთან და კიდევ ერთხელ ჩემს ანსამთან ერთად ვგალობ იმ საგალობლებს, რომელიც მამა გაბრიელის კურთხევით, მისი ხელდასმით 20 წლის წინ ვიგალობეთ ამ ტაძარში. არასოდეს დამავიწყდება ეს კადრები, როდესაც ის ჩემთან მოვიდა და თავზე თავი დამადო. ასე გამოიყურებოდა მამა გაბრიელი გარდაცვალებამდე 1 წლით ადრე. ცხეთის სამთავროში მოღვაწე სასულიერო პირები ამბობენ, რომ ის ყველაფრით გამორჩეული იყო და მონასტერში მას უდიდესი რიდით ეპყრობოდნენ. უცნაური ხასიათი ჰქონდა და საოცარი ნიჭი მაგალითებით ეჩვენებინა სიმდაბლე, მოთმინება და სიყვარული. Ne, Europidan ჩამოსული კათედრის გამგე გერმანისტი სხვანაირად ჩაცმული. მაშინ ისეც სხვა 92 წელში არ არის და რომ ჩემთვის სიმდაბლე ესწავლებინა, უცებ მეუბნება, წადია იქ ცხეთის გარეუბანში პურის ქარხანა და იქ სანაგვეზე მომიგროვე ჟესტები და მომიტანე. სანაგვე, რა თქმა უნდა, სხვანაირად შეხერს და მეც წავედი და აი ამ სანაგვეზე ვიტრიალე მოაგროვე უამრავი საბარგული გავასე ამ ჟესტები და მოუტანე. აი ესე მოძღვრავდა, რომ ჩვენთვის სიმდაბლე ესწავლებინა, მორჩილება ესწავლებინა. მამა გაბრიელის წინასწარმეტყველებები ცნობილია, მაგრამ ის, რაც ტაძრის დღევანდელი იღუმენიას ეხება, თითქმის დაუჯერებელია. ჯერ კიდევ სამონაზვნე ქეთევანს უწინასწარმეტყველა, რომ ის წლების შემდეგ მონასტრის წინამძღვარი გახდებოდა და ამისთვის სამონაზვნეს უცნაური გამოცდა მოუწყო. ერთ-ერთი ტრაპეზის დროს მონასტერში ახალი დამთავრებული იყო ტრაპეზი, მამა გაბრიელი შემოვიდა, კარები ჩაკატა და მითხრა, რომ თასი მოიტანეო, წყლითსავსე თასი მოიტანეო. მე ავასრულე ისი ბრძანება, მოიტანე თასი.
იართენ. ეხლა დედებსო ფელები დააბანინე ყველასო. მე ყველა დედას დააბანინე ხელები. და თასი უკან მიუტანე მამა გაბრიელს. Mama Gabrielma și am crede da, mitra. Este tasi și suio. Volum de tco, am gândit pentru beuri roțcali. Da, tot na. Ne peris, si trebuie și oalat, nici niega, este tasi, volum de șes. Mama Gabrielma, cusi ce am gândit la mole pe la. Da, საოცრად არტისტული იყო და წარმოუდგენელი სახეცვლილება შეეძლო. ხშირად მონასტრის წესებსაც არ ღვევდა, მაგრამ მერე ყველა ხვდებოდა თუ რატომ აკეთებდა ამას სალოსი ბერი. ხშირად ძალიან არტისტული იყო. ერთი სურათი მაქვს მაგალითად მე გადაღებული, პირდაპირ შალახოს ცეკვავს. რომ დახედა იმ სურათს, მოძრაობები არის არტისტული. მაგრამ ეს მისი ადამიანური ბუნება იყო, მაგრამ შინაგანად ის მაინც წმინდანი იყო და ის სხვანაირად აზროვნებდა შინაგანად. კი, ფიქრობდით, რომ ასეც მოხდებოდა, რომ ის წმინდანი იყო. ბოლოს ტკივილები დაეწყო. მამა გაბრიელს ბარძაყიზვლის მოტეხილობა გაურთულდა, ამას დაემატა ღვიძლის პრობლემები, მუცელში სითხის დაგროვება და გულის უკმარისობა. Пиради екими амбопс რომ ძლივს დაიყოლია, როცა უთხრა რომ ანალიზისტვის სისხლი უნდა აეღო. რთული პაციენტი იყო. იმიტომ რომ ბერი იყო სასულიერო პირი და თავისი გაგება ჰქონდა ბევრ მოვლენაზე. და მე მჭირდებოდა ხოლმე მისი დარწმუნება. აი თუნდაც სისხლის აღება რომ დამჭირდა ანალიზისტვის უარს ამბობდა. მე თქვენი გემაგლობინები სულ არ მაინტერესებსო. არ მინდა ეგ ანალიზიო. მე მჭირდება მეთქი, მე ვუთხარი, ხო და თუ გჭირდება შენ გამოიღე მაშინო. მე ვუთხარი მამა გაბრიელ მეთქი. მე რო ეხლა რამე შემიშალოს და შენ რო რამე მოგივიდეს ღმერთი დამიჩის მეთქი და მოდი ღმერთს შენ თავს ნუ დააჯევნებ ჩემი გულისთვის. დახე რა მითხრავ. აიღე შვილო რამდენიც გინდა, იმწიჩ დამემორჩილა მე. არქიმანდრიტი გაბრიელი 1995 წლის 2 ნოემბერს წყალმანკით მონასტრის კოშკში საკუთარ კელიაში გარდაიცვალა. 77 წლის მოძღვარმა მაშინ პირად ეკიმს ქირურგიულ ოპერაციაზე კატეგორიული უარი უთხრა. ვეხვეწევ ემუდარე უთხარ მამო, მოვიტანთ მეთქი ქირურგებს მოუყვან და შენ კელიაში გაგიკეთებთ მეთქი ოპერაციას. 12 წლიდან მოგდევ უფალო დავიღალეო. შენ ექიმო დიდი მადლობაო. ჩო ჩემთვის ეღვაწევდა. მე დავამთავრე ამ ქვეყანაზე ჩემი ცხოვრება უნდა წავიდეო. დავჩი მართლა ძალიან დამძიმებული. მე პატრიარქთან მოვედი და ხო მე თქვენ აუწმინდესობა ეგეთი ამბავია მეთქი რა ვქნა. მის აუწმინდესობამ გამომკითხა რა დიაგნოზი აქვს, როგორ არის რა და თვითონ რა უნდა და თქვენ ვარ სამოს მეთქი არ უნდა არავითარ. იმიტომ რომ გზნობს მეთქი რომ გასულის ჟამი მოვიდა და ნუ აღარ დააძალოთ. აი ესე იყო, ეს იყო მე. და მეორე დღეს მივედი უკვე აგონიური იყო მამა გაბრიელი და აი მხელები თვალები დაუხვეჭა. მამა გაბრიელის ლუსკუმა სამუდამოდ მცხეთის დედათა მონასტრის ტაძარში ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში წმინდა მეფე მირიანის და ანა დედოფლის მოპირდაპირე მხარეს დააბრძანებენ. იღუმენია ქეთევანი და მამა ლაზარე იხსენებენ, რომ მამა გაბრიელი ხშირად ხმამაღლა ამბობდა, რომ ის ბოლო ჟამის ბერი იყო.